მამა არის? მამა არის სიყვარული. მამაჩემი არის ალბათ ყველაზე მაგარი ჩემი მეგობარი რა. ძალიან დიდი იმედი მაქვს მისი აი ყველაფერში, ცხოვრებაში, აი არ არსებობს რამე არ გამეკეთებინოს და მამაჩემი ჩემს გვერდში არ დამდგარიყოს. მივდიოდი უკრაინაში გასტროლზე, ჩემი ცოლი რჩებოდა აქ და წავედი გასტროლზე და ჩამოვედი და საღარ არ დამავიწყდება, სამზარეულოში შევედი და კი, როგორი გინდა რომ დაამახსოვრდე ლიზას და ნიკოლოზს? რა გინდა, რო რა გენდომებოდა, რა გაგახარებდა რო თქვან? ზოგადად ძალიან ცოდავთ მუსიკოსები. კი, ვცოდავთ. პრეტენზიები რო აქვს გადავიდე. ერთი ვერ ჯერ მამაჩემიც მოვიდა, მაგრამ მახსოვს. მოვიდა იქ შემოვიდა, დაჯდა, მაგრამ ჩვენთან არ დაჯდე. ხო, აი ზუსტად ჩვენთან არ დაჯდე, მე კაიო, კაიო, სხვაგან დავჯდები. ანუ მარტო არ ვარ, ხო? აუ რა კაი. მეც გამიხარდა ეხა ეგ რომ მოვისმენე. ესეთი ფაქტი მოვჩხრიკეთ დაახლოებით 6 წლის დაოჯახებული იყავით და ესეთი რაღაცა თქვით ერთ-ერთ ინტერვიუში ადრე მეგონა ქორწინების შემდეგ ცხოვრება არ არსებობდაო. აღმოჩნდა რომ არსებობსო და 13 წელია მე მგონი გასული ხო უკვე? კი, 13 გავიდა ოფიციალურად ქორწი, კი. დღეს რას იტყვის? რამდენი ხანია ერთად ხართ? 13 წელია. ზუსტად. ხო, 14 ხდება ეხლა ხო? არა, 14 ბიჭო, 2010-ში მოიყვანე ცოლი, 14 როგორ ხდება? 15 ხდება. 15. აა, ესეც არ ახსოვ და. აი საერთოდ როგორ მეგობრობ შენ? დარჩება ისტორია, სევდით და ხალიცით, გზადაგზა იარები გაქრება თავისი.